სოფლის მეურნეობის საექსპორტო მაჩვენებლების გაზრდა, კონკურენტუნარიანი ადგილობრივი წარმოების შექმნა, სასოფლო სამეურნეო მიწების ათვისების სტიმულირება და სასოფლო სამეურნეო ტექნიკის სრულად აღჭურვა. ეს სოფლის განვითარების 10 წლიანი გეგმის არასრული ჩამონათვალია, სადაც სახელმწიფო დარგში მილიარდ 700 მილიონი ლარის ინვესტირებას გეგმავს, საიდანაც თავად სახელმწიფოს წილი 700 მილიონზე მეტია. ძალიან ბევრი რაღაც ჩამოვთვალეთ, მაგრამ ახლა უფრო დეტალურად უნდა ვისაუბროთ სტუმართან ერთად. ილია თამარაშვილი, სოფლის განვითარების სააგენტოს დირექტორი შეუმერთება. ილია, დილომშვიდობისა, მადლობა, რომ ჩემთან ერთად ხარ დილიდან საქმეში. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მოგესალმებით. ძალიან ბევრი კომპონენტი არის მართლა ამ 10 წლიან გეგმაში და ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ამბიციური გეგმა არის და ალბათ ეს ამბიციები გვჭირდება იმისთვის, რომ ძალიან სწრაფი ზრდა და სპრინტი გავაკეთოთ განვითარებისკენ. არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ დორედ განვითარდეთ. და მართლა გვჭირდება. ახლა მოდი ვისაუბროთ იმაზე, რამდენად რეალისტური არის ეს სხვადასხვა კომპონენტი. ზოგადად გეგმა შევაფასოთ, ანუ თქვენი ეს მოლოდინები რა გაქვთ და როგორ უნდა გავყვეთ და მე რამდენიმე კომპონენტს ჩავყვებით სიღრმისეულად, რასაც მოვასწრებთ ამ ჩვენს დათმობილ დროში, რა თქმა უნდა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მშვიდობიან დილას და დღეს ვუსურვებთ ჩვენს მაყურებლებს. ნამდვილად ძალიან სწორი აქცენტი არის გაკეთებული. 2013 წლიდან, როდესაც დაიწყო მასტიმულირებელი პროგრამების შექმნა, გარემოსდაცვა სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხრიდან, როდესაც მოხდა და ასე ვთქვათ, ფიქრი თუ რა შეიძლება გაკეთებული იყო, პირველ რიგში რაც იყო გამოწვევა, ეს არის იმპორტის ჩანაცვლება. ხო, ჩვენ გვინდა რომ აწარმოოთ ადგილზე ის პროდუქცია, რისი კონკურენტუნარიანი პროდუქციის წარმოება შეგვიძლია და ცხადია გავხდეთ ექსპორტიორები. ჩვენ თუ ავიღებთ 2013 წლიდან დღემდე ჩვენ აგროსასოსათო ექსპორტში ორჯერ გავიზარდეთ და იმპორტის ზრდა არ მომხდარა და შესაძლოა ახლა არ არის ტურიზმის მაღალი, მაგრამ ჩვენ იმ წლებში როდესაც პიკური მაჩვენებლები იყო ტურიზმის, ჩვენ ვახერხებდით არ გაზრდილიყო იმპორტი, ანუ დაგვიკმაყოფილებინა ადგილობრივი ასე ვთქვათ მოთხოვნილება, როგორც მოსახლეობის, ასევე ტურისტების, ვიზიტორების და მეორეს მხრივ გაგვეზარდა, ორჯერ გაგვეზარდა, ასე ვთქვათ 500 მილიონიდან მილიარდ ლარამდე გავზარდეთ ჩვენ აგროსასუსათო პროდუქციის ექსპორტი. ჩვენი მიზანი არის და წელსაც დასველოდებით, ანუ ყველა პარამეტრებში გვაქვს ზრდა, რომ 2 წლის განმავლობაში ჩვენ უფრო მეც გავიტანთ, ვიდრე შემოვიტანთ. აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ იქნება გარკვეული ტიპის აგროსასუსათო პროდუქცია, რომელიც ჩვენ უნდა შემოვიტანოთ. იქიდან გამომდინარე, რომ სოფლიოში გარკვეული, ასე ვთქვათ, პროდუქცია იმხელა არის კონკურენცია, რომ იმის წარმოებას ჩვენ ვერ შევძლებთ, მაგრამ არის მთელი ვერ შეძლოთ და შეიძლება არც გვიღირდეს. არც გვიღირდეს, კი ბატონო, უნდა გავაკეთოთ კონცენტრაცია და იმ აგროსასუსათო პროდუქტებში შევიდეთ, სადაც ჩვენ კონკურენტუნარიანები ვიქნებით. მაგალითად ავიღოთ თუნდაც პირველად წარმოებაში თხილის ჩვენ ვართ მე-3-4 ადგილზე, ჩვენ მზარდი ფაროსანას გამოწვევის დამარცხების შემდეგ ჩვენ მზარდი ასე ვთქვათ ექსპორტი გვაქვს, წარმოება გვაქვს, წელს 10%-ით დასველოდებით 55,000 ტონამდე იქნება. ძალიან მზარდი არის ცოდნა, ასე ვთქვათ, ფერმერთა ასე ვთქვათ მეთხილეთა ასოციაციის მხრიდან არის ძალიან დიდი ჩართულობა, სამინისტრო ხელს უწყობს მათ იმისთვის, რომ თხილის ფერმერებმა სწორად მოუვარონ და მაღალი ხარისხის პროდუქცია მიიღონ და წლიდან წლამდე ეს მზარდი არის. მე მინდა დავუბრუნდეთ ჩვენს მასტიმულირებელ მექანიზმებს, ანუ როდესაც საუბარი იყო, რომ შეგვექნა კონკურენტუნარიანი პროდუქცია, რომ იმპორტი ჩაგვანაცვლებინა და გაგვეზარდა ექსპორტი, ამისთვის რა შეიძლება გაკეთებულიყო? პირველი მრავალწლოვანი ბაღები გვჭირდებოდა, იმისთვის, რომ ის კულტურები გვეწარმოებინა, რომელიც იქნებოდა, ასე ვთქვათ, როგორც გემოვნებით თვისებებით, ასევე სასაქონლო იერსახით, ასე ვთქვათ, მიმზიდველი და ჩვენ დაენერგიომოვლის პროგრამა გავაკეთეთ. მასტიმულირებელი მექანიზმები არის საგრანტო კომპონენტი, ასე ვთქვათ, გრანტი არის საჩუქარი, თუ მიზნობრივად გახარჯავს ბენეფიციარი და მეორეს მხრივ თავის თანამონაწილეობა, რომ მარტივად მოეპოვებინა სახელმწიფომ შესთავაზა IAP ფული, ასე ეძახიან ჩვენი ბენეფიციარები, მარტივად რომ იყოს აღქმადი და ამას ქვეშ შეღავათიანი აგროკრედიტი, სადაც ბანკი გაცემს ხეს და ჩვენ ვიყვებით წლieულ პროცენტში, წლieულ პროცენტი 11%-ია, საკმაოდ დიდი წილია და ხშირ შემთხვევაში მხოლოდ ძირის დაბრუნება უწევს ბენეფიციარს და ჩვენ დაახლოებით 15,000-მდე ჰექტარი გავაშენეთ მხოლოდ დაენერგიომოვლის ფარგლებში საგრანტო კომპონენტია. ბევრად მეტია გაშენებული შეღავათიანი აგროკრედიტით, რომელშიც დაახლოებით 700 მილიონ ლარზე მეტია გაცემული სესხი და ჩვენ ყოველ გადაცემაში თქვენი ერთი ბენეფიციარი მაინც ყავს ხოლმე და მაინც ვსაუბრობთ ამაზე, ასე რომ ჩვენც კვირა არ გავა, რომ გარდა იმისა, რომ სატელეფონო კომუნიკაცია გვაქვს, მუდმივად ახლა გუშინეს მაგალითად კახეთში გახსნით და მოვინახოთ ჩვენი ბენეფიციარები. ძალიან მარტივი ტესტი შეგვიძლია ჩავატაროთ, როდესაც
რეგიონში გადავადგილდებით, უბრალოდ მანქანიდან მიმოვიხედოთ და დავინახავთ, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ ინფორმაცია აქვს, რომ თავისუფალი მიწის მოპოვება ფერმერს ძალიან ჭირს იმის, რომ გაფართოვდეს, თითქმის ყველა მიწა არის დამუშავებული ერთწლოვანი თუ მრავალწლოვანი კულტურებით და ჩვენ რო ავიღოთ ციფრებში, გარდა იმისა, რომ გავაშენეთ ეს ბაღები და ამას თავის სპეციფიკა აქვს, რომ დაჭირდება 3-4 წელი რომ მსხმოიარობა შევიდეს და ეს ის წლებია ჩვენ 2015 წლიდან ვაშენებთ ამას აქტიურად, რომ უკვე ვიღებთ მოსავალს და პირობითად ავიღოთ გუშინ კახეთში გახდით ატმის მოსავალი, ხო? ჩვენ შევქმნით, შეგვექმნა პირველ წარმოებაში მრავალწლოვან კულტურებში პატმის ბაღები, რომელმაც შექმნა კრიტიკული მასა წარმოების და ჩვენ გავხდით ექსპორტიორი ქვეყანა. 35,000-მდე ტონა მოსავალს მივიღეთ გასულ წელს, წელსაც ზრდა გვაქვს, ყველა ასე ვთქვათ თვეთვეს რო შევადაროთ ამ წელს გასულ წელს და 75-80% გადის ექსპორტზე და ფასი აი გუშინ მაგალითად ორლარად ბარდებოდა ვაშლატამა და ატამი, რაც იმას გულისხმობს, რომ ადგილობრივ ბაზარზე რომ მოხდა ხოლმე ამის რეალიზება იქნებოდა ბევრად ნაკლები. და ასევე არ უნდა გამოგჩნდეს, რომ ჩვენ გარდა მრავალწლოვანი ბაღების 128 ჰექტარზე 100 მილიონ ლარზე მეტია შეღავათენა კონკრეტი გაიცადა მთელი საქართველოს მასშტაბით გაშენდა სასათბურო მეურნეობები. მოგეხსენება თუ ავიღებ თურქეთის მაგალითს ან ნებისმიერი სხვა ქვეყნის სასათბურო მეურნეობების შექმნა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ უწყვეტი მიწოდება შევძლოთ როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ისე ექსპორტზე და ჩვენ ამ მიმართულებით 10 წლის განმავლობაში კიდევ 500 ჰექტარს გავაშენებთ. როცა 4 სეზონზე ვსაუბრობთ, რომ ტურიზმი გავაქციოთ 4 სეზონზე. და როდესაც იმპორტ ჩანაცვლებაზე ვსაუბრობ, მთელი გამოწვევა ეს არის, რომ მიწოდება იყოს უწყვეტი. და მოდი გადავიდეთ უკვე შენახვა, დასაწყობება, გადამუშავება. თქვათ, რისი ჩანაცვლება შეგვიძლია ყველაზე სწრაფად? იცით, მოდი დავიღოთ ახლა ჩვენ კულტურები, შეიძლება ვერ მოვასწროთ ყველა კულტურას რომ შევეხოთ, მაგრამ პირველი ვახსენეთ თხილი. ამაში ვარ ძალიან მძლავრად და გვაქვს დიდი პერსპექტივა და როგორც ვახსენე, მეოთხე, მესამე ადგილს ვიკავებთ სოფლიო ექსპორტიორ ქვეყნებს შორის. ძალიან მზარდი პოტენციალი აქვს ლურჯ-მოდს, რომელიც წინასწარ როგორც გაშენება მატულობს, ასევე მისი მოყვანა და სწორედ ახლა ჩატარდა გურიაში კონკრეტული კულტურების USAID-ის მხარდაჭერით კონკრეტული კულტურების ფორუმი და ძალიან დიდი არის ინტერესი ფერმერებმა ერთმანეთს გაუცვალონ, ასე ვთქვათ, ცოდნა. ჩვენც მუშაობთ ამ კუთხით, რომ მუდმივად მინდა ვახსენო, რომ ჩვენ ყავს საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრები 54 მუნიციპალიტეტში და ჩვენ ვეწევით ყოველდღურად კარდაკარის პრინციპით და დარგობრივ ცოდნას გადავცემთ, ვეხმარებით როგორ მოუარონ ბაღს და როგორ მიიღონ ხარისხიანი პროდუქცია ფერმერებს. ასევე არ მინდა გამომჩეს და უცბად მინდა ვახსენო, რომ ჩვენ გვაქვს აგროდაზღვევა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია დამეთანხმებით სოფლის მეურნეობაში ინვესტირების დროს კლიმატურ პირობებზე ვარ დამოკიდებული და იმისთვის რომ სეტყვა იქნება ეს გვალვა წყალდიდობა თუ საშემოდგომო ყინვა, რომ არ დაგვიზიანოს მოსავალი, ჩვენ ამ კუთხით ბოლო 5-6 წლის განმავლობაში გავაჩინეთ გამოცდილება, არ არსებობს აგროდაზღვევის მოტივაცია შექმნით მაგ მიმართულებით. ნამდვილად ჩვენ თუ გავესაუბრებთ იმ ბენეფიციარებს, რომელიც განსაკუთრებით სეტყვის ასე ვთქვათ რისკ ზონებში აქვთ გაშენებული ბაღები, ეს არის ძალიან დიდი სიმშვიდე და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ 30-50% ვიზდებით წლიდან წლამდე დაზღვევაში და ეს არის ძალიან სასიხარულო ინფორმაცია. ჩვენ 70%-მდე პრემიას ვიხდით. ეს შესაძლოა ვიღაც მოეჩვენოს, რომ ბევრია, მაგრამ ჩვენ ვქმნით კულტურას, გამოცდილებას და თითოეული ფერმერი უზიარებს ერთმანეთს, რომ არ უყუროს მხოლოდ ცას და ამისთვის გავაკეთეთ. ასევე არ უნდა გამოგჩეს, რომ ჩვენ ვაფინანსებთ ენერგიომავლის პარკებში სეტყვის საწინააღმდეგო ბადეებს და ძალიან კარგი ინფორმაცია მაქვს. თუ არ გამოიყენეს მარტო დაზღვევის იმედა და აღარ უნდა დარჩნენ. ნამდვილად, ასე თქვა, სეტყვის საწინააღმდეგო სისტემების დამონტაჟების შემთხვევაში ჩვენ როგორც ვიცავთ წვიმისგან, ასევე მზის სხივებისგან რომ არ მოხდეს ზედმეტი დაწვა, ასე თქვა, პროდუქციის და გადამწიფება, ასევე ვიცავთ სეტყვისგან, რაც ყველაზე მთავარი რისკი არის და კარგი ინფორმაცია მაქვს, ასე თქვა, დონორების დახმარებით, ადგილობრივი ფერმერი დაახლოებით შემოდგომიდან იწყებს ადგილზე სეტყვის საწინააღმდეგო სისტემების წარმოებას, რაც თვითღირებულებას გაუიაფებს, ასე ვთქვათ, ჩვენს ფერმერებს და უფრო მეტ ბაღს ვიხილავთ ამ კუთხით. მინდა გადავიდე თქვენის ნებართვით კულტურებზე, ასე ვთქვათ, ლურჯი მოცვი ვახსენეთ, ატამი ვახსენეთ, ასე ვთქვათ, საკმაოდ პერსპექტივა, ვაშლი მინდა ვახსენო. ჩვენ ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ზრდა გვაქვს ამ მიმართულებით და აგერ ჩვენ საუბრობდით გადაცემაში შემოსვლამდე ერთ-ერთ ბენეფიციარზე თუ იმას 1200 ტონა თანამედროვე ჯიშის, ასე ვთქვათ, ვაშლები მოდის და მას მთლიანად ადგილობრივ ბაზარზე ყიდის, სკოლის რაიონში ხდება და ასე ვთქვათ, ჯერჯერობით იმპორტ ჩანაცვლებაზე არის აქცენტი და ჩვენ მალე გავხდებით ექსპორტის გადის ცხადია ციფრები, მაგრამ მალე ვაწარმოებთ იმდენს, რომ ასე ვთქვათ, ექსპორტიც კი ბატონო, ჩავანაცვლოთ და ექსპორტი მკვეთრად გავზარდოთ. რა ვიცი, შეგვიძლია სუფრის ყურძენი ვახსენოთ, შეგვიძლია სეთისხილი ვახსენოთ, ან ბევრი კულტურაში, ასე ვთქვათ, როდესაც მოგვეცემა ამაზე საუბარი, შემიძლია უფრო დეტალურად ვისაუბროთ. აუცილებლად ვისაუბროთ, ილია,
დეტალურად ყველა პროდუქტს ჩავყვებით და იმ კომპონენტს ყველას განვიხილავთ თქვენთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ასეთი იყო დღევანდელი ბიზნეს პარტნიორი. დღის მთავარ ბიზნეს პარტნიორს 14 საათსა და 20 წუთზე უყურეთ საქართველოს პირველ არხზე და ბიზნეს სიახლეები იკითხეთ businesspartners.gz-ზე. საუკეთესო დღეს გისურვებთ.